ახალი წლის ღამეს თოქსორთი მოგზაუროთ დისკო პერიოდში ყურადღებით მოუსმინეთ ჩვენს ჩარტებს. პირდაპირ ეთერში Boogie Nights-ის ორგანიზატორი ანი ანდრონიკაშვილი გვერდება. დილამშვიდობისა, მოკლედ უკვე ისეთი ხალხმრავლობაა თქვენთან, არ ვიცი, ახალ წელს რა მოხდება, ხო წარმოგვიდგენია. კი, ნამდვილად. რა მელოდიებიც გვესმის, იქედან გამომდინარე უკვე გასაგებიც არის პრინციპში. რა, ვის შევხვდებით სცენაზე 31-ის ღამეს? 31-იანების პარტიზე. 31 დეკემბერს შევხვდებით სცენაზე გაცოცხლებულ აბას და ბონიემს. უკან ხედავთ, რომ მოცეკვავეები ემზადებიან რეპეტიციას გადიან დღეიდან უკვე 24 საათის განმავლობაში. რამოდენიმეჯერ გაძლიერებულ რეპეტიციას გადიან, უკვე ემზადებით ძალიან აქტიურად 31-ის საღამოსთვის. აქ არიან მოცეკვავეები გიორგი და თორნიკეს ჯგუფი და აგრეთვე ჩვენ გვეყოლება არტ კოალიცია, რომელიც არტ პერფორმანს წარმოგვიდგენს 31 დეკემბერს. ბონიემი და აბაც გაყოლებათ, ხო, საკმაოდ სერიოზული მაკიაჟით, ისეთით, რომ რაღაცა ვერავის შეეპარება. დიახ, დიახ, 31-ში მოწვეული ყავს ორი მეიქაპის სპეციალისტი, რომელიც ორჯერ თელი ღამის განმავლობაში გარდაქმნის სხვადასხვა მომღერლებს, სხვადასხვა პერსონაჟებად და მინდა გითხრათ, რომ Boogie Nights უკვე გაცდა საქართველოს ფარგლებს გარეთ, იმიტომ რომ მოწვეული სტუმრების და ვინც ჩამოდიან უცხოეთიდან 30-32% უკვე უცხოელი ტურისტები არიან და რა ძალიან გვახარებს და ერთი ორი სტიმულის მომცემი არის ჩვენი გუნდისთვის. ანი, ალბათ გარკვეული კვლევაც ჩაატარეთ, ხო, როდესაც ამზადებდით ახალწლო შოუს. რა უფრო მოქმედებს ის, რომ თქვა, კი, აი ჰელოვინის დროს გვიყვარს, როდესაც სხვადასხვა კოსტიუმით ვიმოსებით, ამისთვის ემზადებით ახალწლოდ, რამდენად მიიღო საზოგადოებამ ეს და რამდენად ერთვებიან ერთგვარ ამ მაშინ რომ თქვა რაღაცა კოსტიუმზე იზრუნონ, შეიმოსონ და რაღაც სხვა იმიჯით მოვიდნენ ახალი წლის ამას. იცით როგორ არის, კავი გავიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ სასურველია შემოსილები იყვნენ შესაბამისი სამოსით, მაგრამ თუ არ იქნება ესე რამოდენიმე და მთლიანი სტუმრებისთვის, მთლიანი რაოდენობა სტუმრებისთვის, ჩვენ გვაქვს აქსესუარები, რომლებიც ჩამოგვივიდა ამერიკიდან და ანუ ყველაზე ყოფა და ძალიან ისე სახალისო იქნება. რაც შეეხება კლევასთან დაკავშირებით, ჩვენ შევისწავლეთ, რომ დისკო სტილი და დისკო პერიოდი ყველასთვის კარგი მოგონებების და ყველასთვის საყვარელი პერიოდი არის. კი, და კარგი მუსიკა იმისთვის, რომ ბევრი ადამიანი გაერთოს ახალი წლის ღამეს. ჩვენ კიდევ ერთხელ თქვენგან მოვისმენთ დღევანდელი დღის ამინდის პროგნოზსანი. გისმენთ. დიახ. დღეს ბათუმში +10 გრადუსი, ხოლო ფოთში +9 გრადუსი იქნება. 7 გრადუსამდე გათბება ჰაერი სოხუმში. ზუგდიდში 7 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი. -2 გრადუსი ყინვა იქნება ახალციხეში. +6 გრადუსამდე გათბება ჰაერი ქუთაისში. ლენტეხში +5, საგერში +2. ამბროლაუშიც +2 გრადუსია ნავარაუდევი. +1 გრადუსია მოსალოდნელი ცხინვალში. გორში 3 გრადუსი სითბო იქნება. 7 გრადუსამდე გათბება ჰაერი თბილისში. რუსთავში +9 გრადუსი, თელავში +6, სიღნაღში +5, ხოლო ყვარელში +6 გრადუსია ნავარაუდევი. დიდი მადლობა, მომდევნო საათში დაგიბრუნდებით დროებით. მადლობა, გელოდებით.